ერთი დამფუძემდებელი საქართველოს პეტრე უცხელის დაბადებიდან 110 წელი გავიდა თეატრის, ქორეოგრაფიის, კინოს და მუსიკის მუზეუმში. 30-მდე ნამუშევარის რესტავრაცია მოხდა. მე ვიყავი მისული და სრულად აღფრთოვანებული და ისე დიდი ხელოვანის ნამუშევრების ნახვით, როგორც გახლავთ პეტრე უცხელი და სწორედ ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ჯანელიძე. მარიამ, მოგესალმებით. მოგესალმებით ნიკოლოზ, ახლა მე ვარ TBC გალერეაში, სადაც პეტრე უცხელის გამოფენისთვის უკვე ყველაფერი მზად არის. დამთვალიერებელს კი მისი ნამუშევრების დათვალიერება უკვე ხვალ 7 საათიდან შეიძლება. დიახ, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, მოდერნიზმისა და ავანგარდის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმომადგენლის პეტრე უცხელის 30 ნამუშევარს გაუკეთდა რესტავრაცია. გარდა რესტავრირებული ნამუშევრებისა, გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება ასევე საქართველოს თეატრის, კინოსა და ქორეოგრაფიის მუზეუმის კოლექცია. პეტრე უცხელი არის არაერთი მნიშვნელოვანი დადგმის მხატვარი, მაგალითად როგორც არის ურიო ლაკოსტა, ოტელო, მუნჯები ალაპარაკდნენ, ყაჩაღები და ასე შემდეგ. გარდა ამისა, პეტრე უცხელი არის ერთ-ერთი ფილმის მხატვარი, ეს არის მფრინავი მღებავი, ლეო ესეკიას ფილმი არის და თქვენ აი ახლა კადრში ხედავთ მის ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ ესკიზს, ეს არის მფრინავი მღებავის კოსტიუმი და თქვენ ხედავთ, რომ ის არის ძალიან თანამედროვე და თავისუფლად შეიძლება, რომ დღეს თანამედროვე რეალობაში მაგალითად ეს კოსტიუმი გამოვიყენოთ და მაგალითად პირადად ჩემთვის აი მისი სათვალე და ქუდი რაღაცნაირად კომიქსის რომელიმე პერსონაჟს შეიძლებოდა რომ ძალიან მისადაგებოდა და ასევე თქვენ ხედავთ აქ კიდევ ორესკის ამავე ფილმიდან, ის არის ასევე ძალიან თანამედროვე და სწორედ იმისთვის რომ ხელოვნება მეტნაკლებად სრულყოფილად აღვიქვათ, ის აუცილებლად უნდა განვიხილოთ და შევაფასოთ იმ პერიოდიდან, როდესაც ის შეიქმნა და მე-20 საუკუნის 30-იან წლებში, როდესაც ასეთი ნამუშევრები იქნება, ეს ნამდვილად შეიძლება თქვათ რომ არის რევოლუცია და ახალი სიტყვა ქართულ ხელოვნებაში. პეტრე უცხელს 30 წლის ასაკში სიკვდილით დასჯა მიუსაჯეს, მას ტერორისტობა დააბრალეს და მის შემოქმედებას რომ კიდევ რამდენიმე წელი ქონდა და ქართულ ხელოვნებას კიდევ არაერთი მნიშვნელოვანი ნიმუში ექნებოდა და ალბათ ამაში დამეთანხმებით. გამოფენა კიდევ იმით არის გამორჩეული, რომ აქ არის წარმოდგენილი აქამდე ყველასთვის უცნობი ესკიზები. აი მაგალითად ერთ-ერთი არის სწორედ ეს ესკიზი. რესტავრაციის ფარგლებში აღმოჩნდა, რომ პეტრე უცხელის ნამუშევრების უკან, ან უკანა გვერდზე, ან მის უკან იყო კიდევ სხვა ესკიზების მონახაზები და ერთ-ერთი არის სწორედ აი ეს ესკიზი, რომელსაც ახლა თქვენ კადრში ხედავთ და კიდევ ამითიც არის ძალიან საინტერესო ეს გამოფენა. ახლა ჩემთან ერთად არის სოციალური პასუხისმგებლობის მენეჯერი ნინა ახვლედიანი. ნინა, გამარჯობა. გარდა გამოფენისა, მე ვიცი, რომ აი ამ დღეების განმავლობაში კიდევ სხვა აქტივობები იგეგმება. რა აქტივობები თავაზობთ TBC ბანკი აქ მომსვლელ გამოფენიერებელს? TBC ბანკის ხარდაჭერით პეტრე უცხელის იუბილეს ფარგლებში რამოდენიმე თვეა ნამუშევრების რესტავრაცია მიმდინარეობდა. მუზეუმთან მჭიდროდ თანამშრომლობთ და მათთან ერთად გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა ერთობლივი ექსპოზიცია, სადაც ეს რესტავრირებული ნამუშევრები იქნებოდა წარმოდგენილი. ფიქრობთ, რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ახალი აღმოჩენაც უნდა გავაცნოთ საზოგადოებას, კერძოდ ის ახალი ნამუშევრები, რომლებიც ცნობილი ესკიზების უკან აღმოვაჩინეთ რესტავრაციის შედეგად. და ამის გარდა ვითანამშრომლეთ განათლების სამინისტროსთან, შევიმუშავეთ საინტერესო საგანმანათლებლო პროგრამა, რომელსაც 1 დეკემბრიდან სკოლებს შევთავაზებთ და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ბავშვების ჩართულობა იყოს ამ ყველაფერში, მათთვის პოპულარული გახდეს პეტრე უცხელის შემოქმედება. შესაბამისად ველოდებით ყველას 30 ნოემბრის ბრიდან ფართო საზოგადოებას და შემდეგ უკვე 1 დეკემბრიდან სკოლის მოსწავლეებს. 1 დეკემბრიდან ფართო საზოგადოებას ალბათ ისევ ექნება საშუალება, ხო, რომ და რა თქმა უნდა 16 დეკემბრამდე ნებისმიერ სურვილს შეიძლება რომ მოვიდეს ჩვენთან TBC გალერეაში და დაათვალიეროს ნამუშევრები. და აუცილებლად ყველა უნდა მოვიდეს ხვალ 30 ნოემბრიდან 7 საათზე გაიხსნება გამოფენა, 17 დეკემბრის ჩათვლით TBC გალერეაში და დაათვალიეროს პეტრე უცხელის არაჩვეულებრივი შემოქმედება. ძალიან დიდი მადლობა მარიამს ესეთ საინტერესო ინფორმაციისათვის. პეტრე უცხელი, რომელიც მართლა გამორჩეულია, ძალიან დიდი ხელოვანი იყო, რომელიც რეპრესიების მსხვერპლი აღმოჩნდა, ბერიას მსხვერპლი იყო და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესდება ამ გენოსის შემოქმედებით.